საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსმა ნიკატ ყემალაძემ იმერეთის რეგიონში ახალი სახელმწიფო რწმუნებული ლევან ზალკანიანი თანამშრომლებს და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს წარუდგინა. რწმუნებულის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე ნიკატ ყემალაძემ ლევან ზალკანიანს მომავალ საქმიანობაში წარმატებები უსურვა. საუბრისას ყურადღება გამახვილდა სახელმწიფოსთვის პრიორიტეტული პროექტების განხორციელებაზე. მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსმა გაწეული საქმიანობისთვის მადლობა გადაუხადა ლევან ზალკანიანის წინამორბედ ზვიად შალამბერიძეს და წარმატებები უსურვა. სამომავლო გეგმებზე ისაუბრა და საქართველოს პრემიერ-მინისტრს გამოცხადებული ნდობისთვის მადლობა გადაუხადა ახალმა სახელმწიფო რწმუნებულმა. იმერეთის რეგიონში მერებს, საკრებულოს თავმჯდომარეებს და სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციას წარუდგინე დღეს სახელმწიფო რწმუნებულის პოზიციაზე ლევან ზალკანიანი. ბატონ ლევანი არის იმერეთის მკვიდრი. იგი დაბადებულია და გაზრდილია ქუთაისში და შესაბამისად კარგად იცის იმერეთის მოსახლეობის პრობლემები, იცის მათი საჭიროებები და ეს იქნება ძალიან დიდი პლუსი იმერეთის რეგიონისთვის. მას აქვს გამოცდილება ამ მიმართულებით მუშაობის, რადგან ის მოგეხსენებათ იყო ცაგერის მუნიციპალიტეტის მერი. მერობამდე იგი იკავებდა რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებულის მოადგილის პოზიციას. შესაბამისად, აქაც მას აქვს ის პლუსი, რომ გარკვეულია და იცის ამ მიმართულებით მუშაობა საფუძვლიანად. უსურვებ მას დიდ წარმატებებს, რაც გამოადგება იმერეთის რეგიონს. ასევე მინდა დიდი წარმატებები უსურვო და მადლობა უთხრა მოდროულად ბატონ ზვიად შალამბერიძეს გაწეული შრომისთვის ამ 5 წლის განმავლობაში, რაც მან გააკეთა და მისი საქმიანობა დასაფასებელია და მისი საქმეები დასაფასებელია, რაც კი მან გააკეთა ამ წლების განმავლობაში. მინდა დავიწყო იმით, რომ პირველ რიგში მადლობა გადაუხადო საქართველოს მთავრობას და ჩვენს პოლიტიკურ გუნდს ქართულ ოცნებას. გათავისებული მაქვს სრულიად ეს უდიდესი პასუხისმგებლობა და ყველანაირად ვეცდებით და მთელი გუნდით წავალთი მიმართულებით, რაც არის ჩვენი ქვეყნისთვის პრიორიტეტი. ეს არის ეროვნული იდენტობა, ეს არის სუვერენიტეტი, ეს არის ჩვენი ქვეყნის მართლმადიდებლობის შენარჩუნება, ეს არის ჩვენი ოჯახის სიწმინდის შენარჩუნება. რაც შეეხება იმერეთს, ვიცნობ თუ არა, რა თქმა უნდა ძალიან კარგად ვიცნობ. ქუთაისში დაბადებული ვარ. მიმართულება, რაც არის ახლა, არის ძალიან კარგი მიმართულება. ამისთვის დიდი მადლობა ბატონ ზვიად შალამბერიძეს.